27 მარტი, ბათუმის დრამატული თეატრის გახსნა. Მთელი გულით მინდა მიულოცო ბათუმის თეატრის მთელ კოლექტივს, შემოქმედებით და ტექნიკურ პერსონალს. ეს უკვე დიდი ხნის ნანატრი დღე, როცა ბათუმის თეატრი განახლებული, გალამაზებული კვლავ შეეგებება თავის მაყურებელს. Ბათუმის თეატრი ჩვენი თუმანიშვილის თეატრის ძალიან დიდი ხნის, ძალიან ძველი მეგობარია. Ჩვენ დიდი ხნის ურთიერთობა გვაქვს, ურთიერთი თანამშრომლობა და მე მინდა ძალიან ბევრი წარმატება უსურვო მათ.